კოალიცია ძლიერი საქართველოს ლიდერი სალომე სამადაშვილი უნდა ჩავთოთ პირდაპირ ეთერში. ქალბატონ სალომე, მოგესალმებით. მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. უპასუხებთ შეკითხვებს. უსმინეთ ალბათ დღეს უმრავლესობის ლიდერის ძალიან ვრცელ განცხადებას. ერთ-ერთი გამორჩეული და განსაკუთრებული სამიზნე იყოთ, მათ შორის თქვენი ლიდერიც. აი როგორ გგონიათ, რა რასაჩვენებს ეს, რას ამბობს ქართულ ოცნებაზე, რომელიც თან ამბობს, რომ განადგურებულია ოპოზიცია და ვერაფერს იზამს და თან საფრთხეებად ასახელებს უფრო მეტ საფრთხედ, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობა, ეს მათი სიტყვებია. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის, მივასალმებით თქვენს მაყურებელს. მე მგონი დღეს ეს ძალიან დაბნეული და რაღაცა ბოდვითი აშლილობის რაღაც დონის ბრიფინგი, რომელიც ჩაატარა განსაკუთრებით უსინდისო წარმომადგენელმა ქართული ოცნების, ბატონმა დინარაძემ. თუ ვინმე ეჭვიეპარებოდა, რომ აგებენ არჩევნებს, აი დღევანდელი ბრიფინგი იყო ძალიან კარგი დასტური ამის. და მდინარაძეს ეტყობა კიდევაც აბსოლუტურად დაბნეული ტონი, იმიტომ რომ ნუ ვინ არის ხომ მდინარაძე მარტივად რომ გავიხსენოთ ბიოგრაფია, ეს იყო ადეიშვილის. და ეს იყო აბსოლუტურად მოშლილი, ასე ვთქვათ, რაღაც არეული გზავნილები, ტონი მისი საუბრის, რატო? იმიტომ რომ ქართული ოცნება ხო ჩვეულებრივი მედროვეებისგან შედგება. მდინარაძე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს ადეიშვილის პროკურატურასთან დამლაგებელი, ასე ვთქვათ, მომლაპარაკებელი. არაზრუს ცხოვრებაში ეს ხალხი არაფრისთვის არ იბრძოდა, ისინი უბრალოდ ვინც ფულს უხდის, იმას ემსახურებიან. ამჯერად დაქირავებული ყავს ივანიშვილს და უსინდისო დავალებებს აკეთებს, რუსულ დავალებებს, ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ მოღალატეობრივ დავალებებს და ეს ყველაფერი დასრულდება მალე და ეტყობა თუ უკვე თვალებში შიში და დაბნეულობა ამ ხალხს, რომელმაც არ იცის ხო რა იქნება მისი მომავალი, როდესაც ქვეყანაში რუსული რეჟიმი განადგურდება არჩევნებზე. ის, ასე ვთქვათ, განსაკუთრებული თავდასხმა, რომლის ობიექტიც გახდა ძლიერი საქართველო, ჩვენ არ გვიკვირს, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მზარდი რეიტინგი პოლიტიკურ სპექტრში. ჩვენი გაერთიანება, რომელიც შედგება ყოფილი პრეზიდენტი მარგველაშვილისგან, ლელოსგან, ანადოლიძის და ალეკოლისაშვილის პარტიისგან და სრულიად ახალი პოლიტიკური პლატფორმა თავისუფლების მოედანი, რომელიც შეიქმნა, ჩვენმა გაერთიანებამ შეძლო შეთავაზოს აი იმ ძალიან დიდი რაოდენობით ამოქცეულს ჩვენს ქვეყანაში ალტერნატივა, ვისაც სწორედ არც ქართული ოცნების არჩევა უნდა და არც ნაციონალური მოძრაობის და არც ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, მასთან ამათან ახლოს დგომი პარტიების. ამიტომ არის, რომ ჩვენ მართლა ვაერთიანებთ ჩვენს გარშემო ძალიან ბევრ ადამიანს, ვისაც უნდა რეალური ალტერნატივა და ეს რეალური ალტერნატივა არის სწორედ ძლიერი საქართველო. ჩვენ ვართ ერთადერთი პოლიტიკური ძალა დღეს პოლიტიკურ ბაზარზე, ასე ვთქვათ, ვისაც აქვს კონკრეტული ძალიან გაწერილი სამოქმედო გეგმა ილიას გზის სახით და ძალიან კონკრეტულ გადაწყვეტილებებს თავაზობთ მოქალაქეებს, მათ შორის ყოველდღიურ რეჟიმში, მათთან დიალოგში და უშუალო შეხვედრებში, ხო, როდესაც ივანიშვილი ვნახეთ, რომ დადის რაღაც შუშის კოლბით და ხანდახან იქაც ვერ მიდის ხოლმე რაღაც ეშინია ხალხის. ჩვენ ყოველდღე ვხვდებით უამრავ ადამიანს და ჩვენ ვხედავთ, როგორ იზრდება ჩვენი მხარდაჭერა. და ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი კოალიციის როლი იქნება გადამწყვეტი ივანიშვილის დამარცხებაში და როგორ ჩანს, ეს იცის ძალიან კარგად ივანიშვილმაც და მათი კვლევები საჩვენებს იმას, რასაც ჩვენი კვლევები და სწორედ ამიტომ ნახეთ ეს გამიშვებული თავდასხმის მხოლოდ ადასტურებს ჩვენს ძალას. რა ამარცხებს ოცნებას, სად აფეთქდა ის მათ შორის თავისივე ნაღმზე, სხვათა შორის გიგაზედენიას ჰქონდა დღეს საინტერესო სტატუსი ორბანთან შედარება, როგორ წავიდნენ ორბანის პოლიტიკით, მაგრამ როგორ არ აქვთ ის ინსტრუმენტები რეალურად, რაც აქვს ორბანს. აი სად დამარცხდა ოცნება, რადგან ვამბობთ, რომ ფაქტობრივად დამარცხებული. ეს ამოცანის სიმარტივეზე არ მიუთითებს მაინც დავწეთ. იცით რა, სხვა შორის წავიკითხე გიგაზედანიას პოსტი და ერთხელ კარგი ანალიზია და ერთ რამეს დავამატებდი, რომ ფუნდამენტური განსხვავება არის კიდევ ორბანს და ქართულ ოცნებას შორის, ხო? იმიტომ რომ ორბანი, ასე ვთქვათ, მიუხედავად მისი ბევრი პრობლემისა, საბოლოო ჯამში უკვე მრავალი წელიწადია ემსახურება უნგრელი ხალხის ინტერესებსაც, ხო? იმიტომ რომ იგივე ეკონომიკურ მაჩვენებლებს რო შევხედოთ და ასე შემდეგ, ანუ
ის არ არის და მათ შორის არასდროს ორბანმა, რა ვიცი, ორბანს საუბარი აქვს როდესმე იმაზე, რომ უნგრეთი უნდა დარჩეს დაუცველი, იზოლირებული, მარტო რუსეთის პირისპირ. როდესმე ყოფილა საუბარი ორბანის მხრიდან, რომ ან ნატო უნდა დატოვოს, ან ევროკავშირი უნგრეთმა. Და ჩვენ პირდაპირ რუსეთის აგენტები გვმართავენ, რომლებიც გვეუბნებიან ქვეყანას, რომლის 20%-იც არის ოკუპირებული რუსეთის მიერ, გვეუბნებიან, რომ მარტო უნდა დარჩეთ რუსეთის პირისპირ და სრულ იზოლაციაში დასავლეთისგან, იმის პარალელურად, რომ გააღატაკეს აბსოლუტურად ქართველი ხალხი. აი, აბსოლუტურად გააღატაკებულია მათგან ხალხი და თავი რომ დავანებოთ საგარეო პოლიტიკურ ორიენტაციას და იმას, რომ ღიად გვეუბნებიან უკვე, რომ დაივიწყეთ ევროკავშირი, დაივიწყეთ დაცულობა და ეხლა ქართველი ხალხია, ესე უნდა მივართვათ ხონჩაზე პუტინს, იმიტომ რომ პუტინისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ საჯაროდ მოხდეს ქართული სახელმწიფოს ევროპული მომავლის განადგურება და ეს არის დავალება დღეს ბიძინა ივანიშვილის. ხო? ესეც ძალიან დიდი განსხვავებაა მასსა და ორბანს შორის. გარდა ამისა, ეს არის იგივე ხელისუფლება, რომელმაც მოატყუა სასტიკად ქართველი ხალხი. ბიძინა ივანიშვილმა აი ესე არ მოუტყუებია ქართველი ხალხი არცერთ ხელისუფლებას. მე მინდა, რომ ეს თქვა სრული პასუხისმგებლობით. შეგიძლიათ ამოიღოთ ყველა ხელისუფლების დროინდელი დაწყებული შევარდნაძით და გაგრძელებული ნაციონალური მოძრაობით დაპირებები და შემდეგ რა მოხდა. ჩვენ ნახავთ, რომ როგორც ბიძინა ივანიშვილი მოექცა ქართულ ხალხს. აი როგორ გითხრა, გათელა ფეხქვეშ ღირსება ქართული ხალხის იმ უსინდისო ტყუილებით, რომლითაც, ასე ვთქვათ, გამოკვება ისინი წლების მანძილზე და ეხლაც აგრძელებს, ხო? იმიტომ რომ კობახიძის მთელი პრეზენტაცია პროგრამის იყო ასევე ერთი დიდი ტყუილი, ხო? რაღაც манипуляция ციფრებით. ამის პატიებას აღარ აპირებს მართვის ხალხი. იმიტომ რომ ხალხთან შეიძლება ერთხელ ორჯერ გაპატიოს, მაგრამ შენ რომ მე მეუბნები, რომ ქართული სახელმწიფო უნდა გავაუქმო, ევროკავშირში სიმწრით მოპოვებული უფლება, რომ უვიზოთ იმოგზაურო, უნდა გავაუქმო და წადიეგერ და კი ბატონო, რა ვიცი, ციმბირში იარე უვიზოთ თუ გინდა. და შენ რომ მეუბნები, რომ ჩემი ეკონომიკა კიდე უნდა განადგურდეს, აი ამის გამო აღარ აპირებს, რომ ხალხი მათ მხარი დაუჭიროს და ეს არის ძალიან ნათელი და დღევანდელი ისტერიული აბსოლუტურად გამოხტომა დინარაძის აი ეგრეთ წოდებულ ბრიფინგზე. ამის ძალიან კარგი დასტურია, რომ ესენი აგებენ. ეს აისახება თუ არა 26 ოქტომბრის შედეგზე, ნახავთ, ძალიან ცოტა დრო არის დარჩენილი. გვითხარით თქვენი აზრი, სურვილი არა ამ შემთხვევაში, როგორი იქნება 27 ოქტომბრის დილა საქართველოსთვის? მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ნახავთ, რომ ქართველი ხალხი გაცილებით უფრო ბრძენია, ვიდრე ჩვენს მტერს უნდა რომ იფიქროს. და ჩვენ ნახეთ, ხო, როგორ ელოდება ქართველი ხალხის მორიგჯერზე მოტყუებას რუსეთი, როდესაც პირდაპირ ღიად გულშემატკივრობს ნარიშკინი და სხვები საკუთარ აი ამ წარმომადგენლებს ქართული ოცნების სახით, ვინც ამ ქვეყანაში ძალაუფლება მიიტაცა. ქართველი ხალხი აღმოჩნდება ბევრად უფრო ჭკვიანი და ბრძენი, ვიდრე ვინმეს გონია. მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიძინა ივანიშვილი დამარცხდება ისეთი დამაჯერებელი უპირატესობით ქართველ ხალხთან, რომ მას არ ექნება არანაირი შანსი, რომ მიიტაცოს და უზურპაცია მოახდინოს ჩვენს ქვეყანაში ძალაუფლების. და კიდე ერთ რამეს ვიტყვი. მე დარწმუნებული ვარ, რომ საჭირო დროს ქვეყნისთვის გადამწყვეტ მომენტში ბიძინა ივანიშვილი და მისი კორუმპირებული რუსული კოჰორტა, აი ეს ჯოგი რუსი გამყიდველების, დარჩებიან მარტო. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი ღირსეული პოლიციელი, არც ერთი ღირსეული სამართალდამცავი არ აღმართავს ხელს საკუთარი ხალხის წინააღმდეგ ბიძინა ივანიშვილის რუსული რეჟიმის დასაცავად და ქართული სახელმწიფოს განადგურების უზრუნველსაყოფად. ასე რომ მე მჯერა, რომ 27-ში ქართველი ხალხი იზეიმებს დიდ გარდამტეხ ცვლილებებს, შესაძლოა ისეთ ისტორიულ ცვლილებებს, რომელიც საკუთარი მასშტაბით და მნიშვნელობით შეიძლება შევადაროთ მხოლოდ 90-იან წლებში ჩვენი ქვეყნის მიერ სახელმწიფო დამოუკიდებლობის მოპოვებას, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ თავიდან მოვიპოვებთ ჩვენი სახელმწიფოსთვის დამოუკიდებლობას და ევროპულ მომავალს 27-ში, 26-ში უფრო სწორედ გამარჯვებით
ამ რუსულ ბოროტების რეჟიმზე. ქალბატონ სალომე, ვიდრე ეს სრულება გაფორმდება ოფიციალურად და ვნახავთ ამ შედეგს, მანამდე ისევ დაუბრუნდეთ არჩევნების წინა პროცესს. საერთაშორისო არენაზე ყოველდღე არის გამორჩეული გზავნილებით ცალკე ქარდები საელჩოების მხრიდან, ცალკე რეზოლუციები ევროპარლამენტი, დღეს ბუნდესტაგი, ასე შემდეგ. აქტიური დღის წესრიგშია ჩვენი ქვეყნის საკითხი. ხელისუფლება იცით ამბობს, რომ ეს არის ჩარევა არჩევნებში და ოპოზიციას ეხმარება. რეალურად რას აჩვენებს და რაში ეხმარება პროცესს, ასე ვთქვათ, ამ განცხადებების სიმკვეთრე და ნაკლები ბუნდოვანება? გეხმარება თუ არა რეალურად ეს? ძალიან მნიშვნელოვანია ეს განცხადებები რამოდენიმე მიზეზით. პირველი, ყველა ამ პროცესმა, ევროპარლამენტის რეზოლუციამ, ბუნდესტაგის რეზოლუციამ, ევროპული საბჭო მიიღებს დადგენილებას და ყველა შეფასება, რომელიც დღეს კეთდება. პირველი, ეს არის გზავნილი ქართველი ხალხისთვის, რომ მათ ამ ისტორიულ ბრძოლაში გვერდში უდგას მთელი თავისუფალი სამყარო, მთელი დემოკრატიული სამყარო და ყველა ელოდება და მოუწმელად ელის ქართველი ხალხის გამარჯვებას. მეორე, ეს არის გზავნილი ქართველი ხალხისთვის, რომ არ დაუშვან ისტორიული შეცდომა, სიცხადის შეტანა არჩევანში, რომლის წინაშეც ჩვენი ხალხი არის დღეს დატოვებული, რომ 26-ში წდება, სად იქნება საქართველო მომავალში, იქნება ჭაობში, რუსულ სიღარიბის, უიმედობის, სიბნელის და მონობის ჭაობში, თუ იქნება ძლიერ დიდარ დემოკრატიულ სამყაროში, რომელსაც დღეს ევროკავშირი წარმოადგენს. და ჩვენ გვეუბნებიან, რომ სწორედ ეს არჩევანია ჩვენს წინაშე და ივანიშვილის არჩევა ნიშნავს რუსული ჭაობის არჩევას, ალტერნატივა გულისხმობს ევროპული გზის გადარჩენას ამ ქვეყნისთვის. და მესამე, ძალიან მნიშვნელოვანია სიცხადე, რომელიც ამ პროცესში აქვს ყველასთვის, ივანიშვილიდან დაწყებული და როგორც წეღან მახსენე, იმ პოლიციელით თუ სამართალდამცავით დამთავრებული, რომელსაც შეიძლება უკანონო დავალება მისცენ ამ არჩევნების პროცესში, რომ მართლმსაჯულება აღსრულდება ყველას მიმართ, ვინც შეეხება ხელით და შეეხება საკუთარი პოლიტიკით ქართველი ხალხის დემოკრატიულ უფლებას, განახორციელოს საკუთარი კონსტიტუციური უფლება და ქონდეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. კი ბატონო, და ბოლოს მინდა კითხოთ ქალბატონო სალომე, საერთაშორისო აზრის კონსოლიდაცია ახსენეთ, ამ მიმართულებითაც ქვეყნის გარეთაც და ქვეყნის შიგნითაც პოლიტიკურ სპექტრშიც პრინციპში აღიარებენ საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის როლს. იცით ბოლო დღეების დისკუსია, გუშინ ჩვენს ეთერშიც გიგი უგულავამ თქვა, რომ საუკეთესო კანდიდატი პრემიერის პოსტზე იქნებოდა პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი. გითხარით, როგორია თქვენი კოალიციის პოზიცია, თქვენი პირადი პოზიცია, თქვენი კოალიციის პოზიცია და ჯერ თუ არა მხარ სალომე ზურაბიშვილის პრემიერის პოსტზე? ჩვენი პოზიცია ძალიან ნათელია და არ შეცვლილა და არ შეიცვლება, ვინც რა განცხადება არ უნდა გააკეთოს. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ პოლიტიკოსებმა უნდა გადაწყვიტონ სადღაც, არ ვიცი, დახურულ კარს მიღმა ან რომელიღაც ეთერში, ვინ უნდა იყოს ამ ქვეყნის მართვის სადავეებთან. ამ გადაწყვეტილებას იღებს ქართველი ხალხი და ჩვენ დემოკრატიული გარღვევა იმისთვის გვჭირდება ჩვენს ქვეყანაში შემდეგ არჩევნებზე, რომ სამწუხაროდ აი ეს ძალიან მანკიერი ტრადიცია, რომელიც ამ ქვეყანაში ყველა ხელისუფლების დროს არსებობდა, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს, როდესაც რამდენიმე ადამიანი იკრიბებოდა სადღაც კაბინეტში და სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ისე იღებდა, რომ დემოკრატიული მანდატი ჰქონდა თუ არა, არავინ იცოდა. აი ეს უნდა დასრულდეს. ამიტომ ეხლა მთავარი რაც არის, ეს არის, რომ არჩევნები ჩატარდეს. კი, აი და დავაზუსტებ ქალბატონ სალომე და მითხარით, სწორად გავიგეთ თუ გადაწყვეტილება და შემდეგ ოპოზიცია თუ გაიმარჯვა. კი ბატონო, თუ გაიმარჯვა პროდასალურმა ოპოზიციამ და ეს შედეგი დადგა 27 ოქტომბერს, ანუ თქვენ არ გაქვთ გადაწყვეტილი, ვერ ამბობთ უჭერთ თუ არა მხარ სალომე ზურაბიშვილის პრემიერის პოსტზე? თუ კი ასეთი საკითხი დადგა, მე შემიძლია კიდევ ერთხელ გითხრათ? ესეც საკითხი არ დგას დღის წესრიგში და კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ჩვენი პოზიცია არ შეიცვლება, ვიზეც არ უნდა იყოს საუბარი. აქ პერსონალიებს არ აქვს მნიშვნელობა და ჩვენ ეს პოზიცია ქონდა ყოველთვის, რომ პერსონალიებზე აქ არ არის საუბარი, აქ საუბარი არის პრინციპზე. ჯერ ტარდება არჩევნები, ქართველი ხალხი იმარჯვებს, მათ შორის ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძლიერ საქართველოს და რეალურ ალტერნატივას, რომელიც სრულიად ახლებურ პოლიტიკას თავაზობს ქართულ ხალხს, პოლიტიკას, რომელიც არის ხალხისთვის,
პოლიტიკა, რომელიც არის დემოკრატიულ პრინციპებზე აწყობილი და მათ შორის ამ პრინციპის ნაწილია, რომ ხალხმა მანდატი უნდა მოგანიჭოს და შენ მერე გაქვს უფლება, გადაწყვეტილებები მიიღო. ჩვენ ამ პრინციპის ერთგული ვრჩებით. ამიტომ პირველი გამოიწვევს ეს დაბნეულობა საკუთარი არჩევნებში, ჩაგერთვები და არჩევნების შემდეგ კულებები აჩვენებს, რომ ჯამურად პროდასალური ოპოზიცია იმარჯვებს და არა რომელიმე ცალკე პარტია, ვერც ერთი პარტია ვერ აკეთებს უმრავლესობას. არ არის ახლა ოპოზიცია შეთანხმებული პრემიერობის კანდიდატზე. არ გამოიწვევს ეს დაბნეულობას მათ შორის ამომრჩეველში, როგორ გგონიათ? არანაირ დაბნეულობას არ გამოიწვევს ოპოზიციის გამარჯვება, იქნება ძალიან ცხადი. და ჩვენი ამომრჩეველი საკმარისად ფიქრობ ინფორმირებულია, რომ ესმოდეს, რომ ხმა უნდა მისცეს პოლიტიკურ პარტიას, რომ შემდეგ მისი სურვილები აისახოს ქვეყნის მართვის პროცესში. ამიტომ ჩვენი პოზიცია კიდევ ერთხელ არის გასაგები. ჩვენ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების სწრაფად დაწყებას ვუჭერთ მხარს. ჩვენ გვჯერა, რომ პენსია უნდა გახდეს 1000 ლარი, ჩვენ გვჯერა, რომ 200000 სამუშაო ადგილის შექმნა როგორ უნდა მოხდეს ქვეყანაში, ვიცით და ეს შეგვიძლია. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ანაკლია უნდა აშენდეს დასავლური ინვესტიციები და ეს შეცვლის ამ ქვეყნის ეკონომიკურ და სტრატეგიულ მდგომარეობას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ მთელი რიგი პროგრამები უნდა განხორციელდეს ახალგაზრდებისთვის, იმისთვის, რომ რეალობა გადაწყდეს და შევაჩეროთ ემიგრაციის პროცესი. ამ პროგრამას რა გზითაც განვახორციელებ და რა შემადგენლობით მთავრობის, ამას დავუჭერთ ხარს და ამიტომ პირველი ჩვენთვის არის მნიშვნელოვანი, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მოგვანიჭოს მანდატი, რომ სწორედ ჩვენი წინა საარჩევნო სამოქმედო გეგმა განვახორციელოთ არჩევნების შემდეგ. დიდი მადლობა. სალომე სამადაშვილი, კოალიცია ძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.